ეთლის ყურს ასმენებს კვირაში 30 ჯერ არ ვკარგავ. ეთლის ცაწილს ყოველთვის ვალაგებ. დედა. ანუ? ეთლის 24 7-ზე ხალატში არ ვზივარ. ეთლის საჭმლის ნაცვლად ჩიფსებს არ ვჯამ. დედა! ეთლის ყავაზე დამოკიდებული არ ვარ. ეთლის შენგან განსხვავებით ცხოველს ძალიან ზარმაცი რო ვარ. გადაადგილება რო ეზარება. ზარმაცა ქვია. სლოზი არ ვარ. უკაცრავად არ მინდოდა ამ ყველაფრის თქვა, მაგრამ ეთლის დამწვარი თმა არ მაქვს. როგორც? ეთლის რაღაცეების შენსავით დაკიდება არ შემიძლია. რაღაცეების. ანუ ყველაფერი გულთან მიმაქვს, ხვდები? ეთლის თვეში ოთხჯერ სხვა ქვეყანაში არ ვარ. ანუ შენ გშურს? მშურს. შენ რას ხვდები დედა რო დააკეთე. ეთლის ოთახში ჩუმად არ ვუკრავ გიტარაზე. მე ვუკრავ მაინც. მერე რა პრეტენზია გაქვს? ეთლის კაი სტილი მაქვს. ეთლის მე რა ცუდი სტილი მაქვს?.